Saçok Burto Klubi Dinamos teritoriya mimdinare tvis bolumde daiçleba am pakts Dinamos mtsrtunelebtan da bavshobtan ertat kortebtan akhlos mtskhovrebi mosakhreobats aprotestebs sheknes aseve Dinamos gadarcheni sabcho romelsats randomime politikuri partiat cheuertda. Saçok Burto Klub Dinamos kortebi tvis bolumde unda daiçalos istoriuli Saçok Burto moednebi ekonomiki saministros balansia. Territoriyiz gazxusseba gadaçvetilia da kortebis asashenebulad akhali adgilits mozebnilia. Amis miuxedavat bavshobma mtrtunelebma da im adamianebma romlebits kortebis midamoebshi tskhovroben Dinamos gadarchenis sabcho shekhnes da dges saprotesto briefingi gamartes. Gadarchenis sabcho sheuert da svadasva politikuri partiats. Khelisuflebas gadaçvetilia kam kortebis dangreva da ekhla ari elementarulad brzola rom rogorme sazogadoebam sheiacheros grevis protsesi. Konservatiuli partiyis tsevri ekologi Lasha Chartishvili sanapiroze mdebare kortebis mnishnelobaze saubrobs da aghnishnavs rom am kortebis khamflobelis khelshi gadasprit kanone irqveba. Ჩვენთვის აბსოლუტურად მიუღებელია ქალაქ თბილისის მცირე ჩემორჩეული გამწვანებული ტერიტორიების განადგურება, რაც ყოველდღურად ხორციელდება და ამ გეგმის ნაწილია დინამოს კორტების განადგურება და მისი პარკის გაჩეხვა, სადაც 190-მდე უნიკალური სახეობის ხე დგას. ეს ბუნებრივია არის დაანშაული როგორც ეკოლოგიური გარემოს, ასევე თითოეული ჩვენგანის ჯანმრთელობის და სიცოცხლის წინააღმდეგ მიმართული. აქედან გამომდინარე, ჩვენ მოუწოდებთ ხელისუფლებას შეასრულონ კანონმდებლობა, მათ შორის სააკაშვილის მიერ ხელმოწერილი აქტი, რომელიც წარმოადგენს 2002 წლის საკრებულოს დადგილებას, რომლის თანახმათაც ბაღების, პარკების და სათამაშო მოედნების განადგურება, გასხვისება და იქ მშენებლობის განხორციელება არის მიუღებელი. Dinamos ისტორიულ მნიშვნელობას ხას უსვამს გადარჩენის საბჭოს ერთ-ერთი წევრი ვიქტორ ცავაც და ამბობს, რომ ამ პრობლემის გადაწყვეტაში დახმარება საერთაშორისო ორგანიზაციებს სთხოვს. ეს კორტები არის უნიკალური მნიშვნელობის, ეს არის ისტორიული საქართველოს ისტორიული ძეგლი, ეს არის ისტორია ჩვენი ერის, ჩვენი ხალხის. ბედის ირონიაა, როდესაც ჩოგბურთს ააშენებს ისეთი ტირანი, როგორიც ვთქვათ, ლავრენტი ბერია იყო პოსტსაბჭოთა სივრცეში და ინგრევა იმ დროს, როდესაც არის დემოკრატიის და დემოკრატიის ზეობის ხანა. სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა მინისტრი პოლიტიკოსებს ურჩევს კორტების თემა საკუთარი მიზნებისთვის ნუ გამოიყენებენ. ლადო ვარძელაშვილი განმარტავს, რომ პოლიტიკოსების აქტიურობის მიზანი მხოლოდ პიარ აქცია. მინდა პოლიტიკურ პარტიებს ურჩიო, რომ მათ პოლიტიკა აკეთონ და არა ვთქვათ დაანებონ ამ რაღაც სპორტის ამბებში ჩარევას და იმის გულისთვის რომ რაღაცა ქულები მიიწერონ, თითქოს და გული შეტკიოდეთ რამეზე რა. როცა იყიდებოდა კორტები მაშინ გამოსულიყვნენ და მაშინ გამოეთქვა თავიანთი პროტესტი, რომ დაიშალა, გაიყიდა და განადგურდა და რა მდგომარეობაში არის ერთი შედიდა და ათვალიერა თვითონ კორტები. 5 დეკემბრის ქუჩაზე იწყება ახალი უმაღლესი სტანდარტების ღია და დახურული კორტების მშენებლობა, რომელიც დინამოს ალტერნატივა იქნება. ლადო ვარძელაშვილი აცხადებს, რომ ყველა ის პირი, რომელიც ამჟამად დინამოზე ვარჯიშობს, ახალ კორტებზე დასაქმდება, ხოლო მშენებლობის პერიოდში მთელ კოლექტივს დროებითი ალტერნატიული ფართი გამოეყოფა. არც ერთი იქ მომუშავე ადამიანი არ დარჩება ქუჩაში. ვინც იქ მუშაობდა სპორტ საზოგადოების კლუბიდან დაწყებული დამთავრებული ჩვეულებრივი რიგითი მწვრთნელით ავტომატურად ესენი ყველანი გადავლენ იმ ახალ კორტებზე. სანამ ახალი კორტები აშენდება კიდე ალტერნატიული საჩოგბურთო ზამთრის დახურული კორტები შევთავაზეთ ამ გამოსაზამთრებლად, რომ ბავშვებს არ გაუცდეთ ეს ჩოგბურთის გაკვეთილები, ანუ ყველა პირობა შევქმნით იმისთვის, რომ ჩოგბურთის ეს სკოლა შენარჩუნდეს და გაკეთდეს თანამედროვე ტიპის კორტები. Saçok Burto Klub Dinamos წევრები და მათი მხარდამჭერები ხელისუფლების გადაწყვეტილებასთან შეგუებას არ აპირებენ და ბრძოლაში საერთაშორისო ორგანიზაციების დახმარების იმედი აქვთ.